Шери гебис еровнули акция, миллениумис акция, то ეს არის პოლიტიკური ამნისტია, რომელიც სახელწოდებით იქნება მისაღები, არ ვიცი, თქვენთვის, მაგრამ კლიენტ რაშტაბეშტილებას თოვებს ეს იდეა. საერთოდ რისთვის არის საჭირო მისი წამოყენება? ან სააკაშვილს ათავისუფლებთ პირდაპირ კითხავთ. ან გათავისუფლება და არ დაჭერა ჩემი საქმე არ არის, მაგრამ ჩემი საქმეა შეფასება პოლიტიკური. როდის მოხდა ეს? ანუ შერი გების ამ დიადი იდეით როდის გამოვიდნენ საზოგადოების წინაშე, როცა წააგეს ყველაფერი, არეულობის სქემა არ გამოუვიდათ, ყველაფერი ცადეს, ყველაფერი იკადრეს და უკვე წაგებულზე, როცა უკვე ზუსტად მიხვდნენ, რომ შანსი აღარაფრის აღარ აქვს, ამას ყველა ხვდება, მათი მომხრე არა, მათი მომხრე ნეიტრალური, ობიექტურად მოფიქრალი, სუბიექტურად მოფიქრალი, მაშინ უკვე ააფრიალეს თეთრი დროშა. ეს იყო ახლა მოკლე ძალიან რო ვთქვათ, ამის იქით ვერ წავალ. თეთრ დროშად აღიქმება ეს სრული მარცხის აღიარება. ცადეს რომ მოდი ახლა შევრი თეთრი დროშა იყო ყველაზე აი მათვის პიარულად თვითონ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში. ნაკლებად დამაზიანებელი ჟესტი და ახლა თან რასაკეთებენ პიარულად როგორ ალაგებენ ხო? ჯო მე შენ გთავაზობ შერიგებას და შენ რა თქმა უნდა არ მირიგდები ეროვნულ შერიგებას, ეროვნულ თანხმებაზე გელაპარაკები და რა საშინელი ხალხი ხართ, ვინახართ ეს ქართული ოცნების წარმომადგენლები, რომ არ მეთანხმებით ამას. ანუ ამ პიარის დალაგება მოინდომეს და ოღონდ შერიგების წინაპირობად, შერიგების წინაპირობად წამოვაყენეს, რომ მიშა უნდა გამოვიდეს ციხიდან, დანაშაული არ არსებობს, უნდა ეპატიოს ყველაფერი. ეს ხალხი პატიობს ამას, არ პატიობს ის დაზარალებულები, სოზარმა შემთხვევით ხო არ თქვა კაცო? ის ადამიანები პატიობენ ის ერთი კონკრეტული, ერთ-ერთი სუდი სამაგალითო შემთხვევა იყო, ხო? და ასეთი არის ათასობით. პატიობს ის 10000 ადამიანი, 10000-ზე მეტი ადამიანი, რომლებმაც გაიღვიძეს ჩვენიერ დღეს და მუნდათ ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, რომ წასულიყვნენ და სახელმწიფოს სათავეში. ეს არის პოლიტიკური კლასის თანხმობა, ანუ ხო, კი ბატონო, და შეიძლება ქართული ოცნების ლიდერებს არ დავიჭერთ მომავალში, ანუ ამნისტია ქართული ოცნებას. უღრმესი მადლობა, ძალიან დავალებული. ძალიან დიდი ცულოვანი ნაბიჯი გადმოდგა ნაციონალურმა მოძრაობამ. ხო, ნუ მართლა არ შეიძლება სერიოზულად საუბარი, მართლა არ შეიძლება სერიოზულად საუბარი, იმიტომ რომ ფაქტია, ეხლა შემთხვევით არ მითქოს რა. თან მართლა ირონიით უნდა მივიგე ამბავს, მაგრამ ოდნა სერიოზულად თუ დაფიქრდები, ანუ რასაკეთებს? ქცემს, ცდილობს რომ ქცემოს, დაგაზიანოს, მოგატყუოს, ხალხი მოატყუოს, გაგაშავოს, დაგაბრალოს უამრავი საძიზღრობა, კორუფცია, ნეპოტიზმი, აი რაც კი შეუძლე, ყოველდღიურად სამი მედია საშუალება მთელი ძალით ამაზე მუშაობს. არ არსებობს წითელი ხაზი, არ არსებობს. ნებისმიერ ამას კადრულობენ და გაკადრებენ, ხო? და რომ მიხვნენ რომ ამას შედეგი არ გამოიღო და მოდი შევრიგდეთ. Ну, შერიგების იდეა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან რომ ძალიან კომიკურად ჟღერს, ეს გასაგებია, მაგრამ მეორე პრობლემა არის პოლარიზაცია, ხო, რაც არის თუნდაც მათ შორის პოლიტიკურ წრეებში. აი ამ ტემპერატურის დაწევა გულისხმობ პოლარიზაციის თვალსაზრისით როგორ არის შესაძლებელი? აი ეს ნამდვილად სამშელოა და არ გონია მხოლოდ ნაციონალური ორივე თემაზე გაგცემთ გიორგი პასუხს. წეღანდელზე შეიძლება ეგრეთ წოდებული მათი ვითომ ის რო არის თვითცლოვანი იდეა და ამ კითხვაზეც ერთობლივაში შესარიგებელიც არაფერი. აი გულწრფელად ესე მგონია, როგორც ერთ ადამიანს. აი შორიდანაც რო უყურებდე, აი 2016 წლამდე რა პოზიციაში ვიყავდი და როგორც ფიქრობდი, იმ პოზიციიდან დაგელაპარაკებით ეხლა. და არა პოლიტიკოსი ამ შემთხვევაში. შესარიგებელი არაფერი, თავი დაანებონ, წეღარაც ჩამოთვალე იმ ყველაფერს, ხელხარ ჩამოტყუილებს და ასე შემდეგ. თავი დაანებონ რაღაცების მოგონებას და მოგონილი ამბებით მერე თვითონ სიბრაზის თვითონ დემონსტრირებას. თავი დაანებონ ამ ქვეყნის ესე ყევის თუ ჯაშეჯანჯღარების რაღაც უამრავ დაუმთავრებელ მცდელობებს. შერიგებულები ვართ, დავლაგდებით. ისე კი ვერ დავლაგდებით, რომ დავნაშავე გამოვშვათ ციხიდან. და იცი რა, ახლა ჩვენ მამოკამდინარაძე მარემონიმე პოლიტიკოსმა გადაწყვიტოს და იცით რა მოდი გამოვშვათ. ასე კი არა. დავნაშავე თავისი მიიღოს. იმ დავნაშავე თქვას, რომ ეს დავაშავე. იქ შეიძლება ვიღაცა მერე სასამართლომ პროკურატურამ არ ვიცი ვისაც ევალება ეს გაითვალისწინო შემოსულო საჯი სიტყვაზე ვამბობ ამას პირობითად რაღაცა მინიშნება და არ მიიღონ კიდე ესეც არ დამაბრალოთ მაგრამ ეს მათი საქმეა მაგრამ შერიგებას არაფერი არ უდგას წინ მაშინ როდესაც ადამიანი თავის საქციელს ეს ტელეფონი რომ გადადო ერთი ადგილი და მეორე ადგილი კი არ არქმევს იმას რომ ეს კი არ გადამიდი არ მოცა დაარსებობდა ეს არისო ნუ არამედ თავის სახელს დაარქმევს შერიგებას თქვენი წარმოგენი პოლიტიკურ შერიგებას ახება თუ შეიძლება სამართლებრივ სფეროზე გავრცელდეს შერიგება კონკრეტულად არ იგი უგულავა მე ხა ბოლოს რაც თქვა ეს მასობრივი ამის გულისხმობენ ეს როგორი წარმოსახდენია სამართლებრივ მუშაობს იგი შეცდომას დაუშვეთ მართლა გთხოვთ რომ მუშაობს იგი შატო შეცდომა წამოსროლი პიარული სვლა არის.
Amit, trist, ertherti dominant itema, unebriuia, eskatsi iqo martvla sakartvelos mesame prezidenti, am katsma shekna autoritaruli tu, autokratiuli sistema, amaze sheilva kamati, da sjelba. Autokratiuli iqo tu, autoritaruli iqo tu, ra iqo kha diktatori iqo da ragatsa khreta ise khalks, vtkvats, ganachenis gareshe, pirobitatvis, es ar iqo, magram ganachenis gareshe tskhretda. Odena viribat ro shevkhedot imimas, kuchashi ro khretdnen. Убралот ама сарар кмедо ро ме амаз жисикудил да се арамбобдне торо есет ски иго амитом сакамато тема ес арас историс сахмцгонов залбат лапарект амаз мало ერთი цами гадаухо да укан даубрундеби родисац ар цერია და ჩვენ მაკოლ გირაკი კობახიძემას თქვა როდესაც ар цერია რო ავტოკრატიული იყო ეს შეიძლება იყოს сакамато უნდა ეწეროს ავტორიტარიზმი ავტოკრატია თუ არ უნდა ეწეროს შეიძლება იკამათო იმაზე იმ დღეს თქვენ კოლეგებს უთხარი პასუხად ვუპასუხე კითხვაზე. შეიძლება იმაზეც ვიბრჯელოთ და შეიძლება სამჯელოთ თემად გამოიტანო რომ ბოლო 30 წლის განმავლობაში რომან გოცირიძემას თქვა რაღაც მოვლენები შესახებ ფაქტების შესახებ საერთოდ უნდა იყოს თუ არა ჩანაწერი. კი ბატონო მეც უპასუხე საფრანგეთში არის მიდგომა პანთეონში არ დაგრძალობი ადამიანს 50 წლის განმავლობაში შემდეგ როდესაც ისტორია და არა სუბიექტურად მოფიქრალი ადამიანები განსჯიან ამას ამის შემდეგ ამ დამსახურებული ადამიანის გადასვენებას კონკრეტულ ადგილზე გადაწყვეტენ ხოლმე. ეს არის ცივილიზებული პრაქტიკა. ამაზე ვიმჟავოთ და ვიკამათოთ და ფაქტი რატო წერეოდა, რომ გაღიზიანებს ბიძინავირიშვილი მეცენატი რატოაო? აი ამას რო დააყენებ კითხვის ნიშნის ქვეშ, ესე იგი რაღაცა ვერ გაქვს ხო წესრიგში. Ну ფაქტია რომ ბოლო ლოგიკა და ანაზროვნება. ბოლო პერიოდში ნაციონალური მოძრაობა რაღაცნაირად ცდილობს ახალი დღის წესრიგის შექმნას. Ну ერთია რომ ის საკითხი ვეღარ მუშაობს რომ მას არ მკურნალობენ, ვეღარ მუშაობს ის საკითხი რომ ნუ დაუშვათ მას ცუდად ექცევიან და ასე შემდეგ, თუმცა მაინც ფარმაკოლოგიური წამება ასე შემდეგ ეს თემები მომრავლ და იმიტომ რომ სასამართლო პროცესებზე ზახავთ სამკურნალო დაწესებულებაშიც არის რას ველოდებით საბოლოო ჯამში ნაციონალური მოძრაობის შემდგომი ნაბიჯები რა იქნება პროტესტის ტალღა რო არ გორდება ეს ფაქტია და ხს ამას კაცობრიობად არის კი ამაში თვითონ და დაიწყე შერიგებაზე მათ რომ მიიღწიათ ნაწილობრივ მაინც გიორგი იმისათვის ნაწილობრივ რაღაც პროცენტული 10-20% მაინც რომ განეხორციელებინათ საკუთარი მიზნების რაც ქონდათ დასახული რომელ შერიგებაზე შეჭამდნენ თლიანად არამხოლოდ პოლიტიკოსებს ხალხს მომხრეებს არა მათთვის სასურველ ადამიანებს და არა მათ სასარგებლოდ მოფიქრალ და მოლაპარაკე ადამიანებს და ეხა შერიგებას დაიწყეს ლაპარაკი, როდესაც მიხვდნენ რომ ამ პროცესში არანაირი შანსი რაც არ უნდა იკადრონ, ვერაფერს ვერ გახდებიან. ამის შემდეგ დაიწყეს შერიგებას ლაპარაკი, იყო წეღანაც რო გითხარით, მაგდა პიარული სხვა უბრალოდ და ეხა რაზე არიან გადასულები. დეფინიციის, აკმის და ტერმინების მნიშვნელობის შეცვლას ცდილობენ. გურული ანეკდოტი როა ერთი მეგონი თქვა შეიძლება მისაშოს ხოა ძამაო კამფეტივითო რაღაცა გვენოს რო ასო საშინელებას და დაიგინებს მე შენ თუ კონდესო გასინჯულიო ესე კამფეტიო ზუსტად წამების ეხა არ სიტყვა წამება უნდათ რომ რაღაცა წამების გარდა ყველაფერს უნიშნავს ისეთი გამომხატველ და ამსახველ სიტყვა დაქცია წამება უბრალოდ საერთაშორისო აუდიტორიაზე ალბათ გაქვს იმისათვის რომ რაღაცნაირად ყურადღება მიიქციან. თავის მაღალ ჩინოსნებს, მაშინდელს, ვინც სისტემებში მუშაობდნენ და განსაკუთრებით ციხეებში და პენდენციურ სისტემაში, იმათ კითხონ და ისინი მოუყვებიან. თუმცა მშვენივრად იციან, ახლა ესეც რიტორიკა გამომივიდა და რიტორიკული რაღაცა გადაგდება პასაჟი ისეთი ამ სიტყვის იქით. მაგრამ წამება კლასიკური გაგებით და თავის ამ სიტყვის სული და რაზე გვიწევს ხო ლაპარაკი შინაარსით ნიშნავდა იმას რაც ხდებოდა ციხეებში 2012 წლამდე და რის საფუძველზეც წეღანო ვახსენე ის 10000 ადამიანი იღვიძებდა ღამის 3 საათზე გარბო და ნოტარიუსთან ეხლა მე აღვივსე დიდი სურვილით რომ ვაჩუქო სახელმწიფოს მთელი ჩემი ქონება რაც მთელი ცხოვრება ვაგროვე და რა ბიზნესიც ვაწარმოო ეს ყველაფერი უნდა გადავწე ეხლა გამახსენდა ღამის 3 საათზე ნოტარიუსთან ამიტომ მოვედი აი ეს იყო
წამების საფუძველზე. Მაგრამ ის რაც ხდება დღეს, ეს არის პიარული, ოღონდ უკვე ძალიან დაბიო და რომელიც არ ჭრის. Მათ შორის მათ მოხრეში სულ. Ადრესატი ამ პიარის ამორჩეველი თუ საერთაშორისო პარტნიორები, რომლებიც რაღაც მომენტ შეიძლება წამოეგონ და ორი, არა. არ მგონი ამაზე წამოგება მარტივი იყოს იმდენად მდარე პიარზე გადავიდნენ უკვე, ოღონდ სხვა გზა არ აქვს, თორე ხა ერთ-ერთი რაშიც ოდნავ მაინც ერკვევიან, ეს არის პიარი. მოდი ეს ვაღიაროთ. ხანდახან ხუმრობთ ხოლმე. მათ მხარეს რაღაცა სიმართლე მაინც რო იყოს, პიარულად ესენი კარგად შეფუთავდნენ ამ რაღაც სიმართლეს. აბსოლუტურად მტყუანის პოზიციიდან სამწუხაროდ ამ ქვეყანაში, ქვეყნიში გიმთ ნახევარ მილიონამდე ადამიანს რაღაცაში აჯერებენ, ხო? ფაქტი, ეს არის მოცემულობა. აბსოლუტურად მტყუანის პოზიციიდან. Magram, კითხვას რა შეეხება გეთანხმებით მაგდა რომ საერთაშორისო პარტნიორების მისამართითაც არის ხა შეიძლება ვიღაც მაგალითად ჩვენ რომელიმე მეგობარი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის ასე შემდეგ წარმომადგენელი არ ჩავიდეს ამ სიღრმეებში ხო და ნუ 100 ჯერ გაუმეორებ რო აწამებენ, აწამებენ მოხდება. მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა არ იმეორებს, უკვე მაგალითად ცენტრი, ემპათია, მისი ხელმძღვანელი ამბობს, რომ სააკაშვილისთვის საშიშია ციხეში ყოფნა. ხო, საბოლოო ჯამში ის მესიჯი რაღაც სურათი იქნება. მუშავდება, რომლის მიხედვითაც მიხეილ სააკაშვილი უნდა გამოვიდეს გარეთ საავადმყოფოდან. მიხეილ სააკაშვილი საავადმყოფოდან გარეთ გამოვა და თავისუფლად სეირნობა შეძლებს თუ წავა ციხეში. არა, მიხეილ სააკაშვილი სასჯელს იხდის, დროებით არის მოთავსებული სამკურნალო დაწესებულებაში. ბუნებრივია საჯარო მოხდას გააგრძელებს და წინარი რამდენიმე საქმე, ხო? სამი საქმის განხილვა ეხლა მიდის. ხვალ საერთოდ არ მიდის როგორც გავიგეთ პროცესზე, იმიტომ რომ იქ თუ ინტერპრეტაციის საშუალება ქონდა და უბრალოდ იმ დემაგოგიის საშუალება ქონდა რომ სხვა რაღაცებზე ელაპარაკა, იმიტომ და ხო ესეთი ლოგიკა ხო გამოვიდა რომ იმიტომ ხარჯავდი მე იმაში ლიპოსაქციებში და ბოტოქსებში ფულს რომ ვიყავი ომზე ნერვიულები. მაგრამ თქვა, ნუ სიგიჟე ამის თქმა, ხო, მაგრამ თქვა რაღაცა თქვა და აქ ამ რაღაცასაც ვერ იტყვის, ხო? რატო ჩავიკეტე ტრეილერის იქ უკან საბარგულში თუ რა თქვა იმას და რატო წამოწექი იმასთან ერთად რაღაც ის ნაწარმთან და არაჟანთან ერთად და რატო შემოიპარე და ასე რატო დავარგვიე ორი საზღვარი უკანო და რატო ჩავიდინე სისხლის სამართ განაშაული ამაზე შეიძლება დაეთქვა, მაგრამ მიიჩნია რომ იმაზე მეტი სისულელე იქნებოდა ვიდრე აქამდე. ნუ, ქართველი ხალხის სიყვარული ჩამოვიდა, ის ასე გიმტკიცებდა მთელი ორი თვე. ხო, ნუ, ყოველ შემთხვევაში თავადვე დაადასტურა იმით რომ ხვალ არ უნდა წამოსვლა, რომ რაც ილაპარაკა იმაზე მეტად ალოგიკური რაღაცების ლაპარაკი მოუწოდა და არ მოვიდა. რაც ილაპარაკა, აქ უკვე იურისტის შეფასება უნდა გთხოვოთ. ეს ახლოს იყო აღიარებასთან. არა, იურისტის შეფასება სულ ვერ გავაკეთე. რატო? ვერ გავაქვს წარმოუდგენელი ხა იმაზე იურისტის შეფასება, რა უნდა გავაკეთო, რაც მიშა მილაპარაკა. მაგდა ამაზე მოთ იურისტის შეთანხმება შეუძლებელია. პროკურატურა პრაქტიკულად ჩვენ მივიღეთ აღიარებას. ნახეთ. პროკურატურამ რა კონტექსში გააკეთა ეს? ესე იგი, იმ ნაწილში, სადაც ის საკუთარ ინტერპრეტაციებს როგორც სამშობლოს სიყვარულით ჩადიოდა დანაშაულს და ამიტომ ეს დანაშაული არ იყო. ამ ნაწილში გასაგებია პროკურატურის ამ შემთხვევაში მე როგორც პოლიტიკოსი, როგორც იურისტი, როგორც ადამიანი და იგივე პოზიცია მაქვს რომ მან რაღაცები და ფაქტები დაადასტურა ეს ფორმალური და რეალური თვალსაზრისით პროკურატურისთვის ეს მნიშვნელოვანია სამართლებრივი პროცესისთვის რომ ფაქტები სამართლებრივად ეს გასაგებია მაგრამ მის ნალაპარაკებზე ვერც იურისტი, ვერც პოლიტიკოსი, ვერც მოქალაქე სერიოზულ კომენტარს მართლა ვერ გავაკეთებ. წარმოუდგენელი კაცი რომ მიძახის ბევრჯერ გავიმეორეთ რომ ჩემი ცოლი რატო არ არის აქო 1984 ორველის ახსოთ ალბათ ჯულია ჩემი ცოლი მომისვით თუ აქ აი და ცუდი შედარება შეიძლება იყოს ესეც კი არ მინდა რომ ეს ნაწარმოები კამპანიის დროს აქტუალური იყო და ცუდად შეუბრუნდა ხო ძალიან ცუდად შეუბრუნდა ძალიან ცხოველების ფერმას და რაღაცებს რო ლაპარაკობ ნუ წარმოუდგენელი ამბები ხდება იქით მაგრამ თავარია რომ ეს ორი გამოსვლა რომელზეც თქვენ ხო იცით რომ და ვინც გვისმენს ახლა ყველა მიცის დიდი მედებს ამყარებდნენ იმიტომ რომ სანამ დაიწყებდა მანამდე შეფასდა ისტორიულ გამოსვლა დაწყებული არ ქონდა დააცადეთ მიხეილ სააკაშვილის ისტორიული გამოსვლა რომ დაიწყო და ვიღაცამ შეაწყვეტინა პროკურორმა რომ საქმეზე გადაბარ დააცადეთ ისტორიული გამოსვლა და ეს ისტორიული გამოსვლა აღმოჩნდა შემდეგ გამოსვლა რომელთან დაკავშირებითაც ერთადერთი გზა დარჩათ რომ წაეყვანათ იქით რომ ეს ადამიანი იღებდა ისეთ წამლებს რომ რაღაცა თლად თავის
სკუაზე ვერ არის. Მათ მათი სიტყვების რაღაცა ეს კრეპსით ინტერპრეტირება. Ну, ამ ისტორიულ გამოსვლაში ისტორია თავისებურად შეფუთა, თუმცა მეორე საკითხი რაც არის, ისტორიის სახელმძღვანელოსთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა გკითხოთ, რა იყო თქვენი რეაქცია, როდესაც პირველად ნახეთ ეს კამპანია, როდესაც დაიწყო, რომ მეცხრე კლასის სახელმძღვანელოში შესულია ბიძინა ივანიშვილი. რატომ გადაწყვიტეს მათ, რომ აი ამაზეც აეგორებინა, თუნდაც ორდღიანი კამპანია? გიორგი, აქ მარტო ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი არ იყო? ასევე ჩაგეკითხები თალკე 8-9 აგვისტოზე აუცილებლად. აი, ჩემი აზრით ეს ორი რაღაც ერთმანეთთან იყო ძალიან მყარად დაკავშირებული. Იყო საბაბი, მათ შორის გულწრფელად ჯერა რომ ჯერა კი არა, ალბათ ყველა დამიჯერებს რომ ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი მათ ძალიან აღეზიანებს. ასევე წეგანაც რომ გიყვებოდით, ჩემს და გავაგრძელო მოყოლა ამის რომ თქვენს კოლეგებს, როდესაც მე ინტერვიუზე დავდექი, ვკითხე რომელია არასწორი. ეს ადამიანი არ იყო და არ არის მეცენატი, არ იყო და არ არის დღემდე ქველმოქმედი. Ну, имазе агар შევდივარემ ახლა გასაგებია რომ ნაცნობრობის ტელევიზიის ჟურნალისტებს არ ვეკითხები პოლიტიკური ქველმოქმედება ჩაიდინა თუ არა, ეს გასაგებია რომ ჩაიდინა, მაგრამ შეიძლება ვიღაცამ დაგვაბრალოს რომ ეს არის სუბიექტური ინტერპრეტაცია იმ კარგი რაღაცის, რომელსაც ნაცები ცივრალებენ თავისთავად, რომ 2012 წელს დემოკრატიულად რომ შეიცვალა ხელისუფლება, მთლიანად ნაცნობრობის დამსახურება ყოფილა. ეს გავიგეთ რომ ასეთი ინტერპრეტაციებიც არსებობს მეორე მხარეს, მაგრამ ამ კაცმა რომ პოლიტიკური ქველმოქმედება ჩაიდინა და ყველაზე დიდი რისკი თავისი სიცოცხლით, ოჯახის რაღაცა უსაფრთხოების საკითხებით ამ სასწორზე და 2012 წელს ეს გასაგებია, ვიცით, რაც არ უნდა სუბიექტურად ვილაპარაკოთ აქეთ თუ იქით, ეს ასეა, მაგრამ რაც არის ფაქტობრივი მოცემულობა, რაზე კამათიც არის, ამაზე თქვა ჩემე კამათი, დაუშვოთ, სუბიექტური ხარ იქით ხარ, მაგრამ მეცენატი არისო, ვეკითხები. რა თქმა უნდა, პასუხი დუმილია. ქველმოქმედი არისო და არ არის და დღემდე მე მეცენატობას არ განაგზობ, შედა პასუხი ასევე დუმილია. თუ 2012 წელს დემოკრატიულ გზითარ შეიცვალა ხელისუფლება, ანუ ეს ასეა, პასუხი ისევ დუმილია, მაგრამ ეს ისტორიის სახელმძღვანელოში არ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ აღიზიანებს, რაც მიშას აღიზიანებს. შემდეგ შეიცვალა თემა და გადავიდა 8-9 აგვისტოზე, ანუ ჩანაწერი სადაც არის რომ და რომელიც თუ არ ვთქვი ეყნობა პირდაპირ მიხეილ სააკაშვილის ბრძანებულობას. 8-9 აგვისტოს ბრძანებულობა სადაც წერია 7-8 აგვისტოში გახშირდა თავდასხმები ოსური ბანდფორმირებისგან. ჩემთვის პირადად ამ საკითხზე ალბათ ჩემი დამოკიდებულება ყველასთვის ცნობილია და თქვენ ძალიან კარგად იცით. ჩემთვის პირადად ეს იყო კიდევ ერთი წითელი ხაზი, რაც არ უნდა გავუტაროთ და არ უნდა ვაპატიოთ, ამაზე ვერც ვიხუმრებ და მთელი სერიოზულობით გეტყვით ერთ რამეს. ეს იყო კიდევ ერთი ჩემი ვარაუდიც და არ მინდა დავჩები ვარაუდზე და არ მინდა რაღაც ზედმეტად კიდევ ფორმატში ვილაპარაკო, ჩემი ვარაუდით გამიზნული რუსული საქმის კეთება. და რატომ? წერია იქაც მშრალი ფაქტი, ხო? წერია ისე რომ ესე იგი ორი დღის განმავლობაში შინაარსი ასეთი ხსეპირად ამდო დამახსოვს, ორი დღის განმავლობაში ინტენსიური ცეცხლი იყო მეორე მხრიდან სეპარატისტების მხრიდან. კი ბატონო, სეპარატისტების მხრიდან. ამას საქართველოს მხრიდან და საქართველოს ხელისუფლების მხრიდან პასუხად მოყვა შეყვანა შეიარაღებული ძალების საკუთარ რეგიონში და ვიმეორე შეყვანა საკუთარ რეგიონში. ჩენი ქვეყნის ერთ-ერთ რეგიონზეა საუბარი. რასაც სამხედრო აგრესიით უპასუხა რუსეთმა, ესე იგი ომი დაიწყო. ესე იგი პირდაპირ შემოიჭრა შენ ქვეყანაში, ხომაც ნიშნავს. რამე სხვა ვაჭა, სხვაგვარი ინტერპრეტირება ხო არ შეიძლება ხომ მეთანხმებით? არ ვიცი ხა ვინ უნდა მისმენდეს, რომ არა ეგრე არ არისო თქვას, ხო თავისთვის ტელევიზორთან. ამას უპასუხა სამხედრო აგრესიით რუსეთმა, წერია. და იმას კი არ დაარქვეს ომის დაწყება. ნაცმოძრაობის სამივე ტელევიზია დილიდან ერთხმაში ლაპარაკობდა რომ ომის დაწყება დააბრალა საკუთარ ქვეყანას ისტორიის სახელმძღვანელოს ამ მონაკვეთის ავტორმა. და ესეთი მოდელირებული, ამ კედლებს ეს სიტყვა არ უყვარს, მაგრამ მოდელირებული კამათი შევთავაზე თქვენს კოლეგებს იმ დღეს, როდესაც ამაზე ძალიან გაცხარებული გამოვედი, აი ერთი წამი წარმოვიდგინეთ ვირტუალურად ქართველი და რუსი ადვოკატების თუ ხარეთა იუსტიციის სამინისტროს თუ მოკლედ წარმომადგენლების კამათი. რუსმა ადვოკატმა რომ სადღაც ჰააგაში, სტრასბურგში ერთი საბედნიეროდ მოვიგეთ დავა გრძელდება, ხო? ჰააგაში მაგათ. ესეთი კითხვა რომ დასვას და ესეთი არგუმენტი რომ მოიტანოს რომ ქართულ სახელმწიფოში კი ამბობენ რომ
საქართველო მომიდაიწყო. ქართველი ხო უპასუხებს ამას. აქ ხო ადვილი წარმოსადგენია რა რასის სულელია, ასეთი არ წერია და მოიტანს იმ ფაქტს და არ არგუმენტს. რაც მე ახლა მოგიყევით ხო? Რო აქ საუბარია საქართველოს რომ თავის შეერაღებული ძალები საკუთარი მოქალაქეებს ეწერია, ესეც წერია. დასაცავად შეიყვანა რეგიონში. Და რომ რუსული აგრესია მოყვა, ანუ რუსეთმა ომი დაიწყო საქართველოს წინააღმდეგ. Და შემდეგ რო უპასუხონ, რომ ქართული ტელევიზიებიც კი ამას ამბობენ, რუსული მხარის არგუმენტი, მაშინ იმას რას ეუბნებით მეთქი? არ არის ეს თქვენი მხრიდან ვეკითხები, რუსული საქმის კეთება. Როგორ და ერთმა მკითხა, როგორო ესო ამგვარი ინტერპრეტირების საშუალებას არ იძლევაო? კიდეც რომ იძლეოდეს, გიორგი. Კიდეც რომ იძლეოდეს ამგვარი ინტერპრეტი ჯერ ერთი თავარი და ხაზგასასმელი და აუცილებლად სათქმელია. არ იძლევა. საკუთარ რეგიონში კიდევ ერთხელ ვიმეორებ ვიღაცას რომ კითხვის ნიშანიც არ დარჩეს და ეს არის უმნიშვნელოვანესი თემა. საკუთარ რეგიონში შეიყვანა საკუთარი მოქალაქების დასაცავად შეიარაღებული ძალები ეს რუსეთ-საქართველოს ომის დაწყებაში საქართველოს დადანაშაულების ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა 0%. ხო ასეა? და შენ რომ ამ რომ სიძლეოდეს არ იძლევა, მაგრამ რომ იძლეოდეს ამგვარი ინტერპრეტირების საშუალებას ეს ქართველმა მითუმეტეს მედიის ამ სფეროში კარგად გარკვეულმა წარმომადგენელმა არ უნდა იკადრო. რატომაც ავიწყდება სხვაგვარი ინტერპრეტაცია უნდა მოხდინო ასე რომ იყოს საჭირო. მაგრამ არ არის საჭირო, ყველაფერი კარგად ხდება. როდესაც ანუ მსგავსი ტიპის გაშუქება ხდება, რატომაც ავიწყდებათ, რომ ეს შეუძლია მტერმა პირდაპირ თქვათ გამოიყენოს თავის სასარგებლოდ მიმდინარე პროცესების დროს. ეს არის ერთი საკითხი, მაგრამ თქვენ ახსენეთ წეღან რუსული თამაში. ჩვენ არაერთი ექსპერტი გვყავდა უკრაინიდან, რომლებიც პირდაპირ საუბრობდნენ ხოლმე მაგალითად სააკაშვილის რუსულ თამაშზე, ეს გამიზნული იყო თუ გამიზნავი, ეს ცალკე კამათის თემაა, მაგრამ როდესაც ახსენებთ რუსულ თამაშს, ანუ საბოლოო ჯამში იმ დროს, როდესაც რეგიონში ვითარდება ის მოვლენები, რაც არის მაგალითად უკრაინასთან დაკავშირებული, ანუ ეს გამიზნულად ხდება თუ შემთხვევით? გიორგი, წეღან მე ვარაუდი გამოთქვი და არ მინდა ამის იქი წავიდე მეთქი, მაგრამ მინიმუმ ძალიან გონივრული და ლოგიკური ვარაუდის საფუძვეს იძლევა ის ამბავი, რომ როდესაც უკრაინაში ჩვენ მეგობარ ქვეყანაში და აქვე დავაფიქსირებ ხარდაჭერას ამ ქვეყნის მიმართ, იმიტომ რომ ეს ხალხი, ეს ერი, ეს ქვეყანა იმსახურებს ცივილიზებული სამყაროსგან, მათ შორის განსაკუთრებით ჩვენი ქვეყნისგან ხარდაჭერას და უნდა დაუფიქსიროთ ყარად და ღიად ეს ხარდაჭერა. Და არ არის რომელიმე სხვა ქვეყნის და მითუმეტეს იმ ქვეყნის საქმე, სად საით იქნება მიმართული სწრაფვა და იქნება თუ არა ეს ნატო და რა თქმა უნდა იქნება და იქნება თუ არა ეს ევროკავშირი ამ ქვეყნების საქართველოს უკრაინის, ეს არ არის ოკუპანტი ქვეყნის საქმე. ეს თქვი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Და ჩვენი მხარდაჭერა უკრაინას ამში. Ამ დროს, როდესაც ესეთი დაძაბული გეოპოლიტიკური და უკრაინაში ვითარება და უკრაინაში ასე იძაბება ვითარება. ამ დროს საქართველოსი რაღაცა თემების შემოგდება გვერდიდან ირიბად, რომელიც ასევე თურმე წეღარაც მოგიყევით, რა თქმა უნდა, მეორე. ემსახურება რუსული ნარატივის გატარებას, ვითომ პატრიოტული და ვითომ პროდასავლური კოლგის ქვეშ, ეს კიდევ უფრო საშიშია და შეიძლება ასევე მაღალი ალბათობით მივიჩნიოთ ჰიბრიდული ომის ნაწილად. Და როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ წარსულს გადავხედავთ ხოლმე და იმაზე, რომ სააკაშვილმა სწორედ რუსული საქმე აკეთა, ამ კოლგის ქვეშ აკეთა სიტყვით პროდასალურები და საქმით მაგალითად ისევ გავიმეორებ რეზოლუცია, რომელსაც ხარდავთ ამ რეზოლუციას თავი რა იყო ერთ-ერთი ისეთ ახალ არგუმენტს ვიტყვი და ამიტომ გადამღერებულს აღარ ვილაპარაკებ. იქ ხომ ჩაიწერა რომ რუსეთი ოკუპანტია, რასაც ესენი კომპრომისის საფუძვლად ასახე. კი, ესენი ამას ვაპარაკო ნაციონალური მოძრაობა. და სხვა არგუმენტს გარდა იმისა და სხვა ფაქტს ვერავინ მოიტანდა, ვერ დაარქმევდა უბრალოდ ამ ფაქტს, რომ რუსი ჯარისკაცები საქართველოს ტერიტორიაზე შიგნით იყვნენ განთავსებული და ოკუპირებული ქონდა ტერიტორიები, სხვა სიტყვას ვერ იტყოდნენ, რომ ესენი არიან ტურისტები, ვერ იტყოდნენ ესენი დროებით არიან, იქ დგანან, დროებით არიან, რა თქმა უნდა, დასრულდება და თუმცა მაგრამ ეს იყო ფაქტი, მეთქო, რასაც ლაპარაკობდა მთელი მსოფლიო. მიუხედავად ამისა, ამის გამო რომ ოკუპაცია იწერებოდა, რუსულმა დელეგაციამ ხარი არ დაუჭირა და საერთოდ გავიდნენ დარბაზიდან. და რა გააკეთა? ნაცმოძრაობის და სააკაშვილის წარგზავნილმა დელეგაციამ.
დაუჭირა მოცემულობას მხარი, ანუ ჩანაწერს რომ თითქოს საქართველოს დაიწყო, სამხედრო მოქმედება ქართულმა სამხედრო ძალებმა დაიწყეს და კასეტური ბომბები დამბობეს თითქოს. ცხინვალი ამაში დადანაშაულება იყო შავით თეთრზე და ამას ამბობდა მხოლოდ რუსეთი. Და მეორე იყო ნაცმოძრაობის წარგზავნილი დელეგაცია, რომელმაც ამ მოცემულობის მხარი დაუჭირა ეს არ დაადასტურა. Chouin qui devait შეიძლება ვიღაცა შემომიტრიო და ზეღარაც მოუყევი არგუმენტები რაც გავშალე და მითხრა რომ შენ რატო ლაპარაკობ ამას რომ ქართველებმა ეს დაადასტურეს ესეც ხო შეიძლება მომკიცებულებად მათ არ მოუფიქრებია ჯერ მე თვითონ ვამბობ ამას არა ყველა გამოსვლაში იმიტომ ვუსვამ ხალხს რომ ხვალ ჩემი თუ სხვა პოლიტიკოსების განცხადებები იქნება თუ საჭირო გახდა მიტანილი სადაც საჭიროა სამართლებრივი საერთაშორისო მართლმსაჯულების დონეზე რომ ეს კი არ იყო რაღაცა დადასტურება არამედ ეს იყო დადანაშაულება, დაბრალება საკუთარი ჯარისკაცების მიმართ. ამას იმიტომ ვუარყოფთ, ესე დაჟინები და დღენია და რომ ჩვენი განცხადებები შეიძლება საჭირო გახდეს და თუ საჭირო გახდება, მტკიცებულების სახით იქნას წარდგენილი, რომ ერთმა პოლიტიკურმა ძალამ, რომელიც სუბიექტურად რაღაცა ინტერესებს გამოხატავდა და ვითომ პროდასავლურს დეკლარირებდა, ამ დროს აკეთებდა რუსულ საქმეს. მაგრამ რეალურად საქართველოსი ამ ფაქტს რომ ეს ასე იყო, ყველა უარყოფს. ეროვნული შეთანხმება კი ბატონო ამაზია. ისინიც, იმიტომ რომ პოლიტიკისთვის ჭირდებათ, თორე პატრიოტული კი მოგიყევით, როგორი განწყობები თქონდა თავის მოქმედების საფუძვლად და რეალობა ის არის რომ ამაში დადანაშაულება იყო ტყუილი. ასე რომ ყოფილიყო, ჰიპოთეტურ დაშვებას ვაკეთებ, მაშინ არ უნდა ეკნათ ეს და რომ არისო და ისე რომ იყო როგორც ჩვენი ისტორიის სახელმძღვანელოში წერია და ამ დროს დააბრალებ ეს კიდევ უფრო მეტი პოლიტიკური თუ სხვა სახის დანაშაულია. ახლა ნაცმოძრაობაზე ვსაუბრობთ, მაინტერესებს ერთი თემა, რომელიც განყენებულია, რა თქმა უნდა, ომის თემიდან, მაგრამ ეხება საპარლამენტო მუშაობას, ეს არის საკონსტიტუციო ცვლილებები და ბარიერი. საინტერესოა, რა საპირებთ საბოლოო ჯამში ამ კუთხით. ფაქტია, რომ მხოლოდ ოცნება ამ ცვლილებებს ვერ მიიღებს. აქ საჭიროა ნაციონალური მოძრაობის ჩართულობაც და მეორეა ბარიერი. ბარიერი დაიწევს, არ დაიწევს, რა ხდება ამ ეტაპზე ამ მიმართულებით? არის კი ბატონო, მოგონდ მაინტერესებს თუ არის საბოლოო ჯამში ოცნებაში თვითონ შეჯერებული პოზიციები. პრინციპზე რომ ჩვენ ამაზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ, ოღონდ გარკვეული რეალობის და მათი ქცევის პირდაპირ ვამბობ, მათი ქცევის გათვალისწინებით ეს კონსენსუსი ჩვენთან გუნდში ინდ არის. არ არის ისე რაც ვთქვათ წინა წლებში საკამათო იყო. ხო გახსოვთ? მაშინ საკამათო იყო, ეს კარგი იყო, ცუდი იყო და დღეს ამაზე შიდა კონსენსუსი არსებობს, ოღონდ არსებობს რაზე. ჩვენ როდესაც ამ შეთანხმებაზე წავედით, მაშინ ხო მოცემულობა და მიზანი, კიდევ უფრო სწორად რო ვთქვა, იყო დეპოლარიზაცია, საპარლამენტო მუშაობის განახლება, საგნობრივზე საუბარი და რაღაცა რადიკალიზაციის ხარისხის შემცირება და საქმეზე ლაპარაკი. ჩვენ რო გვიწევს დღეს ეხა სხვა სხვა თემებზე ლაპარაკი და ამ დროს მოქალაქეების უამრავი თემა და პრობლემაა, რაც ამ საქმეში არ გვშება საბედნიეროდ და ბევრი რამე კეთდება. ეხლა ჩვენ რო შედარებით არა პიარულად თუ რაღაცნაირად, უბრალოდ არა გავრცელებულ ნიუსებს რო ცოტა შეარირო აქვთ ეგრეთ წოდებული ესე დავარქვათ რა, ძალიან რო არ ვრცელდება, ანუ ესეთი საკითხები ხა მიხეილ სააკაშვილმა შერიგებაზე ელაპარაკა, შემდეგ ჩვენ უპასუხეთ, ხო უფრო გაყიდვადია და ამას მედია და ხალხი შეთანხმებულად ხო უფრო გასცემს და იღებს ამ ინფორმაციას. არის უამრავი საკითხი, დღეში 100 ნიუსი შეიძლება მოგვიდოდეს, შეიძლება არ იყოს ისე გაპიარებული, მაგრამ კულისებში ბევრი საქმე კეთდება და არა მარტო კულისებში, ხო? უამრავი თემაა, რაზეც მიდის მუშაობა, მათ შორის ეკონომიკური თვალსაზრისით, დასაქმების თემებზე, საერთაშორისო თვალსაზრისით და ბევრი თემაა, ხო? აი ამ თემებზე უნდა გადავსულიყავით. ეს იყო ხო მიზანი. და ერთმანეთისგან აბეჯი უნდა გადაგვედგა. როდესაც მე დათქვევ თანხდებით პირობითად, რომ მე ამაზე მოგყვები 10 სხვადასხვა ნაბიჯი გავწერე პირობითად ეს 10-ს 9 გადმოვდგი მეათეა საკონსტიტუციო ცვლილება და შენ კი არ გადმოდგი ნაბიჯი პირიქით უკან წახვედი რადიკალიზაციის ხარისხი გააღრმავე პოლარიზაციის ხარისხი გააღრმავე და უნდა დაგამხო სააკაშვილი ჩამოვიდა და ამით რაღაცა ახალ დღის წესრიგით ისევე ქაოსის დღის წესრიგი შექმნა სადე მე მეათე ნაბიჯიც უნდა გადმოვდგა?
Ахарда, он навела парак, так сами треп, фармакологи, там, член расистов, ревзигонет, и синий рогур, ацаме бен, Михаил Саакашвиз, член надавцино там. А вот серьезно, другого вела пара, вот рагаться пасхи гаутся. Алиан Мухсни, Хобарис. Меоре мосмене, месеме мосмене, матане, так же, как и вергавагат, так мы сразу дали барку, сама конституция, сразу барку, что парламент. Им всем хорошо, ту, магалитат, им мазгак, это был разве филапа, когда я мог это ход. Магалитат, RTT версия, шел бы, икос, исром, ригареши, арчем, ту, я хам, я думаю, моди харда, он дачам, как дуда, хвал, зек, чата, ригареши, арчем, не берутся. Эртхел, хахма, Тести чагва баребина, ормоз дарва процента, так учирам хари. Мэри гаму ацхаде референдуми да, исе 4% мети авигет, видре референдумис хази иго, эгрец одебу гамасулу иго, вичет ахмэ баш, майнц референдум се дзахтит, та эс референдумит мовигет, мадган, ткват, миухеда отим хэшекулдан гамасулу са, та ану себули. Эс хвала пери, ану, разе цихо дамоки дебули. Ирибат, реалурат, арареалурат, тунда теориурат, вадам дели, арчевнеби. Эс, хвела процесси мовигет. Майнц ро лапаракур, да майнц ареу, ту амазе лапарак, сагрзелев. Машин нунтхо, рагаца шетахме булат, киде мети стимулиро могседа, рагаца сачукреби гагикето политикур. Амаз нунтхо, машин. Моди, шевтахте димазеру, эс сами цели, хамко ханас мюхедот. Мека мати рагац темензе, схаташур, италиян каргеро, сами утхи. Партия политику любит упрактить, а мы за каждый сули, а реалурат. Парламент да, рагаца хандахан, шелва булингс да, якун дебарунда, когда види нам три сессии, он сейчас нас мозговато узас маграв, а ри хара рагаца ход реби, рагаца конкретно тем же саубре умидис, а мы то. Из партии без хода бали барьеры спиро бы вообще мог там парламент что сасарге было. Ибатон таба барьер там, проблема арку ах чуен, чуен мимжел, да ра, нас мозговато с раунда кирда, рагек ме бьет да, рогур да абулинге смере урета созда отчиту, манам дером тума унде бар рагац, виртуал урячем не бичатаре беда, рогур да абулинге Скажем, да, матанят коалиция, сокур да, да, эйс мати, рагаца, теориули, раткмауда, теориули, зрахуеби, да, риски, ара интересы, хаос, хаос, а интересы, да, амко ханас, раумели барьеры джобия, уларайз бизда, стабилурубис, эйс, ори, конституциури, аутсилеглоба, тарац, сахенцоне луэбши церия, кола конституционалистим, соплюеш тахтебаро, амат мертмейт, он да дабаланс, намазе, он да вилапара, кот раджобия, амко ханистис. Да, амоце мулобаш, мобдену, орачевне, драган, орачевне, бицерия, айхла раджобия. Амазе вила паракот. Да, раймазе раунда нацмозраобас, хо? Да, ам шен тхош, шев тахтебит. Шев ригдебит, ам сакитхан дагавширебит. Ам сакитхан дагавширебит. Шев ригдебит, мем гония, ром, и цитра. Шерва диди сурули арконтет. Да, ви цитра марак, там си диди сурули. Маграм муцевт, муцевт, ром, ам темебзе саубари агарикос, нене, минел деба, имитро, тхулзе дапудзнебули. Трицес риги, Хангзли, вадиствуйс, ара, канцелярия. Тот армон генерал, он сказал, асет, шеджахе бебши, асет, турбуленто бебши, маграм злир дебит, холам ситуации, да, ара, картулю с ним, хол, квехана гамот, сказали, ребули, пер, так вот, сайнтез, практика с отзывета, шестом месяце, наклепс да ушев, сказал, Кануитар деба, уздаут шачем не бичатар деба, халхи гадат кот скиде вин, коалиция. Та чё нахлари кламазе гавал. Мадлоба маму камдинара, дэс ромэль чё ништу марик.